ომის ვეტერანებმა და აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლებმა სოხუმზე ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შეტევის დღე გაიხსენეს. ისინი გმირთა მოედანზე მივიდნენ და მემორიალი გვირგვინებით შეამკეს. მეომართა ხსოვნას პატივი მიაგეს დევნილთა სამოქალაქო კოალიციის წევრებმაც. ინძულებით გადაადგილებულმა პირებმა 15 მარტის მოვლენები გაიხსენეს და აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსეთის მიერ განხორციელებულ ძალადობაზე ისაუბრეს. მემორიალის სკვერში 15-16 მარტს სოხუმზე განხორციელებული შეტევის ამსახველი ფოტოები გამოიფინა. სოხუმთან მომხდარი მასშტაბური ბრძოლებიდან 18 წელი გავიდა. იყო ქართული რა ვიცი საბრძოლო ხელოვნების უპრეზიდენტო მაგალითი. ეს თვითონ რუსულმა ესე იგი მთავარსარდლობამ შეაფასა როგორც საბრძოლო ნიმუშის ძალიან საინტერესო მაგალითი. მე ბედნიერი ვარ რომ ამ ადამიანების გვერდით ვიყავი მაშინ სოხუმში ვიყავი და ბედნიერი ვარ რომ ყველაფერი ჩემი თვალით ვნახე ეს. ეს დღე კიდევ ერთხელ გვახსენებს იმ ტრაგიკულ მოვლენებს რაც აფხაზეთის ომს უკავშირდება, მაგრამ კიდევ ერთხელ დაანახებს როგორც ქართველებს ასე ისე მithumatas რა თქმა უნდა საერთაშორისო საზოგადოებას რომ ეს იყო ნამდვილი რუსული აგრესია საქართველოზე იმ ქვეყანაზე რომელიც ცდილობდა მოეპოვებინა თავისი გზა დამოუკიდებლობის გზაზე და პრაქტიკულად დაისაჯა ამის გამო.